Ცენტრალური ამერიკის სხვადასხვა ქვეყნიდან ათასობით მიგრანტი მექსიკაში ფეხით გადადის, რომ მომავალში ამერიკის შეერთებულ შტატებში გადავიდეს. Მათ დაახლოებით 75 კილომეტრის გავლა ფეხით უწევთ. Არალეგალური მიგრაციის შემცირების მიზნით მექსიკის მთავრობამ 32,000-ზე მეტი ეროვნული გვარდიის ოფიცერი გამოყო. Დღეს მექსიკაში ეროვნული გვარდია ბევრად უფრო მეტ მიგრანტს აკავებს, ვიდრე კრიმინალს. Თუმცა ამის მიუხედავად მიგრანტები მექსიკაში ვენესუელიდან, გვატემალიდან და სხვა ქვეყნებიდან მაინც მრავლად ჩადიან. ხშირ შემთხვევებში ეროვნული გვარდიის ოფიცრები მიგრანტების შესაჩერებლად არაფერს აკეთებენ. Სამშაბათს 6,000 ადამიანმა გვატემალას და მექსიკის საზღვარი უპრობლემოდ გადალახა. Რაზეც ეროვნულ გვარდიას რეაგირება არ მოუხდენია. Მათ შორის არის ვენესუელელი მარიო ჯონას სოსა, ვინც საზღვარი კასტილებით გადალახა. Ის მექსიკაში მეუღლესთან და ორ შვილთან ერთად ჩავიდა. Თქვენ წარმოიდგინეთ, რა ძნელია ჩემს მდგომარეობაში ამდენი კილომეტრის გავლა. მთელი ძალისხმევის გაღება მომიწია, რომ სიარული გამეგრძელებინა და უკან არ ჩამორჩენილიყავი. წინ უნდა მევლო, ყოველდღე ღმერთს ვთხოვდი დახმარებას, რომ ჩემთვის ამის ძალა მოეცა. მექსიკაში შესული მიგრანტების უმრავლესობა სამხრეთ საზღვრიდან ჩრდილოეთ საზღვარზე მიდის, საიდანაც ამერიკის შეერთებულ შტატებში შესვლას ცდილობს. ამერიკის საზღვარზე სამართალდამცველები დეკემბერში ყოველდღიურად 10,000-მდე მიგრანტს აპატიმრებდნენ. მიგრანტების კრიზისთან დაკავშირებით ამერიკის შეერთებული შტატების დელეგაცია, რომელსაც ქვეყნის სახელმწიფო მდივანი ენტონი ბლინკენი ხელმძღვანელობდა, მექსიკის პრეზიდენტს მანუელ ლოპეს ობრადოს შეხვდა. Мексикис президентის განცხადებით, მექსიკა მზადაა არალეგალური მიგრაციის წინააღმდეგ დამატებითი ზომები მიიღოს. თუმცა წარსულში მექსიკის მთავრობის მიერ გადადგმულმა ნაბიჯებმა არალეგალური მიგრაციის ნაკადი ვერ შეაჩერა.